ჰოლივუდი ოსკარის ყოველწლიური დაჯილდოებისთვის ემზადება. წლის ყველაზე მნიშვნელოვან კინომოვლენამდე ერთი დღე რჩება. აღსანიშნავია, რომ წელს აკადემიის ჯილდოს 90 წელი უსრულდება. მსოფლიოს მასშტაბით კინომოყვარულების ყურადღებას სერემონია 1989 წლიდან იპყრობს. ლოს-ანჯელესში ორგანიზატორები გაუარესებული ამინდის გამო წითელ ხალიჩას წვიმიანი ამინდისთვის ამზადებენ. დოლბის თეატრი კი წლევანდელ ნომინანტებს სულ მალე უმასპინძლებს. Წელს საღამოს უკვე მეორე ტელეწამყვანი ჯიმი კიმელი უმასპინძლებს. მისი თქმით, მნიშვნელოვანია ცერემონიის ფარგლებში ის ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს არ ჩამორჩეს. თუმცა მისი მთავარი საქმე ხალხის განწყობაზე ზრუნვა. წლევანდელი წელი არ ჩაივლის ჰარვი ვაინშტაინისა და ქემის ფეისის კრიტიკის გარეშე, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ჰოლივუდის ერთ-ერთ ყველაზე ნიჭიერ მსახიობად ითვლებოდა. აქვე აგორებულმა სკანდალმა ვაინშტაინის კომპანიის გაკოტრება გამოიწვია. Სწორედ ჰოლივუდში არსებული უთანასწორობა და ქალების მიმართ არსებული ძალადობა იყო ბევერლი ჰილსში გამართული შეხვედრის მთავარი თემა. ქალები კინოში სწორედ ასეთი დასახელების არის ღონისძიება, რომელიც კინემატოგრაფიაში ქალების როლს უსვამს ხაზს. აღსანიშნავია, რომ სტუმრებს შორის წლევანდელი ოსკარის ნომინანტები მარგო რობი და გრეტა გერვიგი იყვნენ. გზა, რომელიც მეგავი არა იმისთვის, რომ წარმატებული მსახიობი გამხდარიყავი, საკმაოდ რთული იყო. მსახიობებს ყოველთვის უწევთ სამსახურისთვის ბრძოლა. ჩვენ ვიბრძოდ როლისთვის, დაფასებისთვის, იმისთვის, რომ ჰქონდეს ისეთივე ანაზღაურება, როგორიც სხვა მსახიობებს. მე იმედი მაქვს, რომ მას შემდეგ, რაც დაჯილდოების სეზონი დამთავრდება, ხალხი არ დაივიწყოს მოძრაობას, რომელიც ინდუსტრიაში ძალადობას ეფუძნის. Მოძრაობა დრო ამოიწურა ერთობლივი პროექტია და იმას, რაც დღეს ხდება, ჩვენ ყველამ ერთად მივახციეთ. ამ მოძრაობამ ხალხის ყურადღება მიიქცია. იმედი მაქვს, ეს ყველაფერი გრძელვადიანი ცვლილებების დასაწყისი იქნება. წელს საუკეთესო ფილმის წოდებისთვის 9 ფილმი იბრძვის. კრიტიკოსები და კინომოყვარულები ვარაუდობენ, რომ საუკეთესო ფილმის წოდება წელს 3 ბილბორდი ებინგის საზღვარზე მისურის ერგება. ფილმის მთავარი გმირი დამოუკიდებელი ქალია, რომელიც საკუთარი სიმართლის დამტკიცებას ცდილობს. ფილმის ერთ-ერთი მთავარი თემა სექსუალური ძალადობის საკითხი და ქვეყანაში განვითარებული მოვლენებისადმი პოლიციის ინდიფერენტულობა. ფილმს წლევანდელი დაჯილდოების ფარგლებში 7 ნომინაცია ერგო. კრიტიკოსები ვარაუდობენ, რომ საუკეთესო მამაკაცის როლისთვის წელს ოსკარს გარი ოლდმანი აიღებს. მსახიობმა ფილმში ბნელი საათი დიდი ბრიტანეთის ლეგენდარული პრემიერ-მინისტრი უინსტონ ჩერჩილი განასახიერა. აღსანიშნავია, რომ მსახიობისთვის ეს ოსკარის რიგით მეორე ნომინაცია. აკადემიის ჯილდოს უწინასწარმეტყველებენ გილერმო დელ ტოროსაც ფილმისთვის წყლის ფორმა. ის 13 ოსკარის ნომინაციის მფლობელი გახდა. როგორ განვითარდება მოვლენები კინოინდუსტრიის ყველაზე მნიშვნელოვან ღონისძიებაზე, მაყურებელი ზუსტად 4 მარტს გაიგებს.